აი deep state რა არის მაგას პასუხი ხომ გაიცეს? ეგ არის სინამდვილეში ყველაზე მთავარი საკითხი მართლა, იმიტომ რომ ყელში ამოვიდა ბიჭო აი ეს რაღაცა deep state-ზე როგორი ის არის, იცი, ოცნებამ ხომ ძალიან ბევრი მედია რესურსი ჩადო მაგ თემაზე. და სადამდე მივიდა, იცი, ვიღაც ოცნების ტიპები მე ჩვენთან ჩამოდიან და თქვენ deep state-ის არსებობის არ გჯერათ? ხო და მაგას რატო ვკითხულობ, იცი, აი ჩვენ რო ვლაპარაკობ deep state-ის ტერმინზე კრიტიკულად ცოტა ბევრისთვის გაუგებარი რჩევა. ანუ რა შეიცი საქმე? აი ცოტა რატო გვეცინება მაგ თემაზე უნდა ავხსნათ? სასაცილოა იქ თემა და რატო? ჯო რა შეიცი საქმე? აი როცა ისინი deep state-ის აგენტები იყვნენ, deep state-ი აძალებდა, აი მაგ პრემიერ-მინისტრებს რო ანიშნავდათ მაგათ deep state. მაგას რა ქვია, იცი, პირდაპირ სინამდვილეში ამერიკის აგენტი ქვია მაგას. ანუ აი რას ნიშნავს აი deep state-ის აგენტი და ამერიკასაც ძერს უთხრი და ეგე დებილობას ხო არავინ არ გულისხმობს, არ ვიცი მე მგონი. ამერიკის აგენტი ქვია კაცო მაგას. აი მოდი ანუ კორექტულად ვიტყვი. ევროკავშირი, ბოდიში, აი ევროკავშირის deep state-ი რაღაც ევროკავშირია ეგ. გაიგე რაღაც ევროკავშირის ელჩი რაღაცას რო ლაპარაკობს deep state-ი კი არა. ევროკავშირთან ლაპარაკობს. თან ერთი დაზუსტება უნდა. გეტყვი რატო აი თან აი ზუსტ დროის მომენტს გეტყვი რა მომენტიდანაც უკვე ეგეთი ლაპარაკი არ შეიძლება, იმიტომ რომ სირცხვილია რა. რაღაცა მომენტში საკითხი როგორ იდგა, იცი რომ აი ამერიკაში ორი ძალაა deep state და იქაური პატრიოტები და ნუ იგულისხმებოდა ხა პარტიებს არ ასახელებდნენ, მაგრამ დემოკრატიული ბაიდენის ფლანგი იყო deep state და აი ტრამპი იყო ნაღდი ჯიგრული Make America Great Again და ესენი ელოდებოდნენ რომ ტრამპი მოვა და ყველაფერი კარგად იქნება, deep state-ს უტირებს დედას. კი. მაგ იმაში გასაგები იყო რატო ეძახდნენ იმას deep state-ს რომ ნუ მაინც ამერიკა ამხელა ქვეყანა, ერთი პარტია მან თუ ცუდი არის, მოდი deep state-ი დაუძახოთ, მეორეს ბალეშიკო. მაგრამ ტრამპი რომ მოვიდა და ტრამპმაც რომ ამათთან დაძაბვა გააგრძელა და ჩვენმა მთავრობამ საკითხი რომ ისე დააყენა რომ ტრამპიც deep state-ის პლენში არის. ამითი რა ითქვა უნდა გაიგოთ ხალხო, რომ ამერიკაში სულ ორი პარტია თუ არის და ერთიც deep state-ია და მეორეც deep state-ია და მეტი ამერიკაში სხვა პოლიტიკური ელიტა, პოლიტიკური ძალა, პოლიტიკური აქტორი არ არის, შო აი ორი პარტია ყავს თუ და ერთიც თუ deep state-ია და მეორეც deep state-ია, ესე იგი ამერიკა deep state-ია. და დაანებე მაშინ ამ deep state-ს პროსტა თქვი ამერიკა. აი მოდი მე ცოტა პოლიტოლოგიურად შევეცდები ეგ დეტალები ცოტა განსაზღვრო. მართლაც ეხა დასამალი რა არის? ამერიკაში იყო და არის ორი ძალა. ერთი მეტნაკლებად ასოცირებადი deep state-თან, იგულისხმება ეს გლობალისტური ლიბერალიზმი, ხომ ასეა? და რავი, მართლაც ტრამპი იყო დაპირისპირებული ამ ძალებთან. იმ დონემდე დაპირისპირებული იყო, რომ პირველ არჩევნებზე გაუყალბეს, აი 2020 წლის არჩევნებზე ფალსიფიკაცია მოხდა მისი შედეგების და მეორე არჩევნების დროს, რავი, ტყვია ესროლეს თავში. მაგრამ ეხლა აი ამ წუთის მოცემულობით იმდენად არ არსებობს ეგ deep state-ი ორგანიზებული სახით, იმდენად ტრამპის მოსვლამ საერთოდ ნოკდაუნში ჩააგდო ეგ deep state-ი, რომ ეხლა მაგალითად ნიუ-იორკში ხაგეთ დივერსია მიწყობს შოთ იმაში ნიუ-იორკში ეხლა ამ წელს იქნება მერის არჩევნები და დემოკრატიული პარტიის პრაიმერისი ჩატარდა რა, აი ეს შიდა შეჯიბრი რა და ვინ გაიმარჯვა იცით? აი deep state-ის პარტიაში ვინ გაიმარჯვა მერობის კანდიდატად? ნიუ-იორკის მერობის კანდიდატად, პირველი ქალაქია ამერიკაში. ვინ გაიმარჯვა? კომუნისტმა, რომელიც ამბობს რომ რაღაც უფასო ის ტრანსპორტი უნდა იყოს, პოლიცია უნდა გადააქციონ მილიციად, რაღაც უფასო
საცხოვრებელი სივრცეები უნდა დაუთმონ ნიუ-იორკის მოქალაქეებს, სუბსიდიები, ცოტა სიგიჟეებსაც კი ამბობს აი რაღაც. მაგრამ კომუნისტია მართლა. ნამგალი და ურომ მოიგო. ნამგალი და ურომ. ესა თან წარმოშობით არის მიგრანტია ინდოეთიდან, თან მუსლიმია. ქვია ზოხრან მამადნი, მე მგონი თუ სწორად მაგ. ანუ დიდია შანსი, რომ ნიუ-იორკის მერი იყოს ზოხრანი. ზოხანი არა, ზოხრანი. ზოხანი ფილმი იყო რა. რა გაყო რა. რა გაყო, მაგრამ მართლაც აი დიდი ალბათობით ის გაიმარჯვებს ეხა ამ არჩევნებს. ხო, იმიტომ რომ ნიუ-იორკში ეგ პარტია იმარჯვებს ხო. ნიუ-იორკში ყოველთვის იმარჯვებდა Deep State-ი, დემოკრატიული პარტია, მაგრამ დემოკრატიულ პარტიაში გაიმარჯვა კომუნისტმა. იმდენად დარხეული აქვს Deep State-ს, შიგნით, საკუთარ პარტიაში. Deep State-იც ახსნათ რა არის. მოდი აი რა არის საერთ რაზეა საუბარი. იმიტომ ტრამპის მიერ დამკვიდრებული მანამდეც არსებობდა ეგ ტერმინი, მაგრამ ტრამპმა ესეთი ოცნებას თავის ტერმინი აქვს, გლობალური ომის პარტია. ხო, და რაზეა საუბარი რა. ნახე, გლობალური ომის პარტია კი ატრიალეს, მაგრამ ისე კარგად არ გაიწოლა მედია სივრცეში. იმიტომ რომ უფრო ამერიკული. Deep State-მა გაიტანა და ეგ არის ეხა მაინც ამერიკა. Deep State-ი, რასაც ტრამპი გულისხმობს და რაც მართლა არსებობს, არის ამერიკის პოლიტიკურ სისტემაში გაბატონებული და დამკვიდრებული გავლენიანი ფიგურების წრე პოლიტიკური და ფინანსური ელიტიდან, რომლებსაც გადგმული აქვთ ფესვები, უკავიათ სხვადასხვა თანამდებობები ან ფინანსური ბერკეტები ძალიან ხანგრძლივი პერიოდის განმავლობაში და აქედან გამომდინარე პარალელური სახელმწიფო სტრუქტურა, ჩრდილოვანი სახელმწიფო. აქედან გამომდინარე დიდ გავლენას ახდენენ სახელმწიფოს პოლიტიკის განსაზღვრაზე. ეს ხალხი მათი მნიშვნელოვანი ნაწილი საერთოდ სახელმწიფო სტრუქტურებში ზიან, რაღაც სხვადასხვა თანამდებობებს იკავებენ, ან არიან ეგრეთ წოდებული რაღაც ოლიგარქია გნებავ და არ ვქვა დიდარი ხალხი, რომლებიც პირდაპირ სახელმწიფო სტრუქტურებში არ არიან, მაგრამ დიდი გავლენები გააჩნიათ. დაახლოებით ეს გავს იმას, რაც არის ეს საქართველოში არსებობს მაგალითად. არის სახელმწიფო სტრუქტურებში ძალიან დიდი ხნის განმავლობაში ჩამჯდარი ერთი და იგივე ხალხი, ან მათ ზურგს უკან მდგარი ოლიგარქია, რომელიც გეტყვი რა, მაგალითად გუბაზის შვილი და ლევან ბერძენის შვილის შვილი რო შემოდიან ეხა პოლიტიკაში. ანუ ეხა ხო ეგ პროცესი ხდება რა, რო გუბაზის შვილი მემკვიდრეობით გადაეცა პოლიტიკურ აქტივობა ეხა. ცოტა ეგ Deep State-ის და მან მოკლედ აი ესე რომ შევაჯამოთ, რა არის Deep State-ი? ერთ კონკრეტულ მაგალითზე აღვხდა. ვიღაცა ტიპი მაგალითად CIA-ში, ცენტრალურ სადაზვერვო სააგენტოში რო არის, რომელიც მან მუშაობს 25 წელია. და არის რაღაცა დეპარტამენტის უფროსი. და ერთი, სხვადასხვა პრეზიდენტები მიდიოდნენ და ეს ტიპი იქ ზის რა. პრეზიდენტი რომ მოდის ახალი ეგ ტიპი როგორ უყურებს, ეს რაღაც ტვინს ღლის რა. მაგრამ ეხა რა უნდა გავაკეთოთ? აგერ კაცო დაზვერვა ჩვენ გადავწყვიტავთ და ამას მე რა საქაღალდესაც გვინდა იმას აუტანთ. რო შევაჯამოთ Deep State-ი არის ეგ, ოღონდ ნახეთ, ეგ არის ამერიკის შიდა მოხმარების ტერმინი. ეგ არის რაც უნდა გაიგოთ რა. ტრამპი რომ მაგ ბიუროკრატიულ პარალელურ სახელმწიფოს აპარატს უტევს, ეგ გავიგეთ, მაგრამ შენ აქ საქართველოში ბაიდენის ფლანგით და ტრამპის ფლანგით ორივე ერთად თუ გასანქცირებს, დაანებე კაცო ამ Deep State-თან, პროსტო თქვი რომ ამერიკა. მე რა მაინტერესებს? ევროკავშირი მთლიანად. თუ ამბობს რომ არალეგიტიმური ხარ, ევროკავშირის შიგნით Deep State-ი არა, ბიჭო, ევროკავშირი გასანქცირებს, ამერიკა გასანქცირებს და სახელი რატო უნდა დაარქვა, იცი მაგას? აქ ხალხი იბნევა კაცო ეგეთი რაღაცეებით მე ისინი რომ ღლიცინებენ რაღაცა გლობალური ომის პარტია რაღაცა ქალი კაცად გადაკეთ ეგ ღლიცინი რატო უტარდება იცი ქართულოცნებას რეალურ სახელს არ არქმევს სინამდვილეში ვინ გვიტევს და რატო ეგ რო ხალხს აუხსნან გასაგები გახდება არა ამერიკა და ევროკავშირისთვის საქართველოს ომში ჩათრევა რა საჭიროა ეგ გასაგებია, იმიტომ რომ აგერ უკრაინაში ომი აქვთ,
ამერიკის სახელმწიფო ინტერესებია, რომ რუსეთის გარშემო ბევრი პატარა კონფლიქტი თუ იქნება, რუსეთი უფრო დასუსტება მაგათ ადგილზე, ამერიკის ადგილზე რომ ვიყო, მეც ეგრე მოვიქცეოდი. პლანეტის მეორე მხარეში რაღაც პატარა სახელმწიფოები როა, რომელიც შემილია რომ ჩემტერს შევაკლა, ბაზარი არ არის. მაგრამ შენ რომ მაგას არ ხსნი და რაღაცა მისტიური მასონებ, რაღაცა რეპტილოიდებს სტაილ რაღაცით მიხსნი და ამერიკა და ევროკავშირი არაფერ შუაში არ არის, მაგის გამოა რომ ხალხი მერე მაგ საფრთხეს უყურებს ზერელეთ და გონია რომ შეთქმულების თეორიაა. აი ესეთი კომენტარია და ამ კომენტარით უპასუხოთ ამ კომენტარს და ეგ პასუხი ბევრ ამას ათელს ხდის. ამერიკის შიდა მოხმარება არ ნიშნავს იმას, რომ მთელ სოფლიოში არ აქვს გავლენა მაგ ძალას. რა თქმა უნდა, მეგობრებო, ამერიკას მთელ სოფლიოში აქვს ძალიან დიდი ძალა. Deep State არის ამერიკა. და Deep State არის ამერიკის პოლიტიკური ფუნქციონირება როგორც ხდება, მაგ შინაარსის აღწერი ერთ-ერთი უბრალოდ ტერმინი. ეგ არის ამერიკა. მასეთია მისი პოლიტიკური სტრუქტურა. ამასეა მოწყობილი. მეტიც, კაცო, სახელმწიფოებია მასე მოწყობილი. რუსეთშიც მაგალითად სპეცსამსახურებს, აი, მაგალითად FSB-ს აქვს უზარმაზარი გავლენა. რუსეთის Deep State არის ეს FSB. ყველა სახელმწიფოს აქვს მისი ჩრდილოვანი გავლენის წრე, ფიგურები, ბიზნეს თუ ძალოვანი სტრუქტურები, ეგ ხო კაი მაგალითია მართლა. რომლებიც არის იმ სახელმწიფოს გავლენის შრე, რომელიც შეიძლება ხილულად კარგად არ აღიქმებოდეს, მაგრამ აუცილებლად ყავს. ჩვენ სახელმწიფოს ძალიან ხილული ყავს, იმიტომ რომ ივანიშვილის სახელი ყველა მის. ჩვენი სახელმწიფოს Deep State-ი ივანიშვილი და მის გარშემო არსებული ფინანსური ელიტაა. რუსეთში არის FSB, ამერიკაში არის ფინანსური ელიტა და აი ეს ბიუროკრატია, რომელიც ჩინეთში არის რაღაცა პარტიული ჯგუფი მაგალითად. რას აღწერ, ანუ ჩინეთის Deep State-ი რო ვილაპარაკოთ, ეხლა რას ვაგებინებ? ჩვენ რო ვილაპარაკოთ, რომ რუსეთი კი არ მოქმედებს ეგრე, FSB მოქმედებს იქ. ბიჭო, რავი, თუ FSB რუსეთს მართავს, რუსეთი ყოფილა ეგ. რუსეთია, ამერიკა. ზუსტად ეგრევე Deep State-ი თუ ამერიკას მართავს, ამერიკა ყოფილა ეგ, რავი. ანუ აი რა ევროკავშირის რასაც ეძახიან ევროკავშირზე Deep State-ს. ეგ არის ევროკავშირის მართველი ელიტა. მაგას ესე რომ ლაპარაკობ Deep State-მა იქ რაღაცა ევროკავშირის ელიტს რაღაცა ათქმევინა და გახარიას რაღაცა პასუხი გააცემინა. ევროკავშირის მართულ რგოლზე მიდის ხალხო ლაპარაკი. არაფერი დასამალი მანდ არ არის, არავინ არ უნდა დაიბნეს. როცა ლაპარაკი გლობალისტები, ხო? გლობალისტები ევროკავშირში ყოფილი ევროკავშირის სახით, პირდაპირ ევროკავშირი რამის კი არ მალავს გლობალური ლიბერალიზმის დამკვიდრებისთვის მებრძოლი პოლიტიკური ერთობაა, რომელსაც აქვს უზარმაზარი გავლენები და რატო ვატყუებ? მე რა მაინტერესებს, იცი? მაგ ზოგადად მაგ Deep State-ის ძახილის ამოცანა ხო იმაში მდგომარეობს ქართული ოცნებისთვის, რომ აი არსებობს რაღაცა Deep State-ი სხვა და არა ეს არ არის ამერიკა. ამერიკა ვინც არის? იმასთან აი მაგალითად ტრამპმა ხელი აუწია ყაველაშვილს ან რაღაც ეგ ანუ ეგ ხო მაგისთვის არის რომ ტრამპთან ქართულ ოცნებას დაალაგებული აქვს და არსებობს რაღაც Deep State, რომელიც აი ამ დაალაგებას და აი ამ ზოგადად საქართველოსთან მიმართებაში რაღაცებს აფუჭებს და აი კი ბატონო, კაცო, კი ბატონო, მე არა ვარ წინააღმდეგი, მე საერთოდ მომხრე ვარ რამეზე შევთანხმდეთ, აი არა მაქვს პრობლემა, უბრალოდ რაღაცა ერთ რამეზე შევთანხმდეთ. აი ტრამპმა ხელი ხო აუწია ყაველაში. სად არის ეს? აი ეს მაგისი შედეგები სად არის? ანუ ეხლა ამის ძახილი რომ ეს მეგობარი აქტი შეჩერდა. ეგ ხო თითქოს ისე არის გაფორმებული, რომ თითქოს აი დაალაგებული ვართ, კაცო, რას ლაპარაკობთ, რა მეგობარი აქტი გააუქმეს. აი მანდ თავარი საინტერესო ეგ არის, ვისაც მაგის ჯერა, რომ ქართული ოცნება რაღაცა Deep State-ებს იძახის იმისთვის, რომ ვითომ ამერიკის მმართველობასთან დაალაგებულია, ეგ არის პრობლემა.
და ეგ პრობლემა რატომ არის, იცით? იმიტომ რომ არ არის დალაგებული. არ არის დალაგებული ჩანს ეს ყველაფერი და დალაგებული რო არ არის და იქიდან რაღაცები რომ მოდის, მაგალითად არ არის აღიარებული საქართველოს არჩევნები დღემდე ამერიკის მიერ. დღემდე არ არის აღიარებული, ხო? ეგ მოცემულობა შემდეგ ძალას აძლევს იმ პროდასალურ ძალებს. ამიტომ სინამდვილეში ღიად და გასაგებად და მარტივად უნდა ილაპარაკო ყველაფერზე, რომ მარტივია ამერიკაში კი ბატონო თუ გინდა deep state-ი არსებობს, ვიღაცები არსებობს, ბაიდენის ფლანგი სხვა არის, ტრამპის ფლანგი სხვა არის, უბრალოდ არც ერთ ფლანგთან არ ახარ დალაგებული ოცნება, არც ერთთან ყველა deep state-ია. ხო, და ერთი deep state-ი გადამტერებული ყავს და მეორესთან არაფერი არ გაკავშირებს და გამოვიდა რომ ერთადერთი deep state-თან გაქვს